მიმდინარე წლის ბიუჯეტში მორიგი ცვლილება შევიდა. 375.000 ლარი რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას მოხმარდება. ძირითადად ცვლილებები განხორციელდა 375.000 ლარის ფარგლებში, საიდანაც 273.000 ლარი დაემატა ტორპედო ქუთაისის, ასე რომ ვთქვათ, ხარჯებს, 65.000 ლარი დაემატა ქალაქის მასშტაბით სპორტული მოედნების კეთილმოწყობის პროგრამას, რომლიდანაც მინიმუმ 12 მოედანი კეთილმოეწყობა ქალაქში, ასევე განხორციელდა ცვლილებები 100.000 ლარი გამოყავით ჩვენ იცი საზოგადოებამ, რომ ქუთაისი არის 2017 წელს თბილისთან ერთად ერთ-ერთი მასპინძელი რაგბის 20-ლანდელთან მსოფლიო ჩემპიონატის, ამის საინფორმაციო ბანერების დამზადებისათვის გამოიყო ეს 10.000 ლარი, განხორციელდა ცვლილებები კულტურის ღონისძიებების პროგრამაში, მნიშვნელოვანწილად სპორტის ღონისძიებების პროგრამაში, სადაც ვაწმოსილი კალათბურთელებისათვის ვარსკვლავების გახსნა მიგეგმება. აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა იმ საკითხებს, რომლებიც ქალაქის საკუთრებაში არსებული ქონების სარგებლობაში გადაცემას ითვალისწინებდა. უმრავლესობის წევრმა ნატო ქათამაძემ წინა ხელისუფლების მიერ გასხვისებულ ობიექტებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებების მიღების პროცესში მონაწილეობა არ მიიღო. მე ძირითადად წინააღმდეგია წინა ხელისუფლების მიერ გასხვისებული ობიექტების კანონიერებასთან დაკავშირებით. ეს საკითხები იყო, ანუ წინა ხელისუფლება აუქციონზე გასა, შემდეგ იქ მოსახლეობის პროტესტიდან გამომდინარე ვეღარ აშენდა, იმიტომ რომ ფაქტიურად იქ ადგილი არ იყო და რატომ გაასხვისეს, კანონდარღვევით იქნა გასხვისებული. ეხლა ჩვენ ხელისუფლებას უხდება, რომ მოახდინოს იმ შეცდომის გამოსწორება და ანალოგიური ფართები შეთავაზოს იმ მეპატრონეს, ვინც ის ფართები შეიძინა და იყიდა. აქედან გამომდინარე, მე მაინც მიმაჩნია, რომ არის უკანონო, ვინაიდან, რადგანაც ის იყო უკანონოდ გასხვისებული. შემდგომ სასამართლოზე შემოგთავაზეს მორიგება, ნუ რა თქმა უნდა, ეს მხარე, რომელმაც იყიდა ამოცვის კერძო მესაკუთრება და კერძო საკუთრება ხელშეუხებელია და ყველა მშენებლობის ნორმით თუ ისინი აშენებდნენ, რატო ვაძლევდით ჩვენ ამაზე, რატო ეუბნებოდით ვარს და ნუ შემდეგ შევთანხმდით, რომ გაგვეცვალა ეს ადგილი, იმ ადამიანებისთვის პრობლემა მოგვეგვარებია, სადაც გადავიტანეთ იქ პირდაპირ, ჩაუწეროთ, რომ მოსახლეობასთან, ის ადგილიც მოსახლეობასთან ახლოს არის, მაგრამ იქ უკვე სკვერის მოწყობა იქნება, თუ აი შემდეგ მოსახლეობასთან შეათანხმოს ეს ყველაფერი და აი ეს თემა მოაგვარებთ, მოგონ ძალიან გვაყოფილი არის მოსახლეობა. საკრებულოს თავმჯდომარე განმარტავს, რომ თითოეული დეპუტატი მნიშვნელობა არ აქვს, უმრავლესობის წარმომადგენელია თუ ოპოზიციის მხოლოდ საკუთარი შეხედულებისამებრ იქცევა. თითოეული დეპუტატი არის ინდივიდი, თითოეული დეპუტატი სწავლობს საკითხს და ღებულობს გადაწყვეტებას თავის საკუთარი შეხედულების სახით. ჩვენ ნამდვილად არავის არ ვაძლევთ ამ შეხედულებების ტრანსფორმირებას მისთვის, მისი ნების და მისი პოზიციის საწინააღმდეგოდ და სწორედ ამის გამო ვლინება, როდესაც იგი დეპუტატები ხარს უჭერენ საკითხებს, იგი არ უჭერენ საკითხებს ხარს. თუმცა ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ის გადაწყვეტება სწორი იყო, რომელსაც მე დაუჭირებ ხარი, თუნდაც კაჭისკე საბოლოო შედეგებმა ეს გვიჩვენა. საკრებულოს ხდომაზე კიდევ ერთხელ ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის ამირან ძოწენიძის მიერ კრიტიკა მოჰყვა ტორპედოს ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსების საკითხს.